გოგონებო, გამარჯობათ, მოგესალმებით. მოკლედ, დიდ მადლობას გიხდით არხის გამოწერისთვის, დიდ მადლობას გიხდით დალაიქებისთვის, დაკომენტარებისთვის და დიდი მადლობა, ვინც გამოდიხართ უკუ კავშირზე, ასევე მიწერთ კომენტარებს თუ რა გაშლა გინდათ. იყო ერთ-ერთი სტუმარი, რომელმაც მომწერა, გამოვა თუ არა ადამიანი კონტაქტზე მაინტერესებსო. კი ბატონო, დავიწყოთ, იყო სამ ვარიანტად. გოგონებო, ოღონდ არ იქნება დიდი გაშლა მაინც და მაინც, ანუ ნახოთ, შევამოწმოთ, გამოვა თუ არა ადამიანი კონტაქტზე და გავაკეთებ სამ ვარიანტად. დავიწყოთ. პირველი ვარიანტი. ამოყვა იყოს ეს მეორე ვარიანტი, პირველი, მეორე და მესამე ვარიანტი. არ ვიცი ყველა თუ ჩანს გოგონებო. პირველი, მეორე და მესამე, პირველი, მეორე, მესამე ვარიანტი. ჩაიფიქრეთ აბა გოგონებო, ვინც გსურთ თქვენ. პირველი, მეორე და მესამე ვარიანტი. აბა დავიწყოთ, მე მგონი საკმარისია. გადავდოთ ეს ორი ვარიანტი, რამდენად გამოვა უახლოესი, მოდი ერთი თვის განმავლობაში ადამიანი კონტაქტზე. კი, გამოვა კონტაქტზე. პირველი ვარიანტი გამოვა კონტაქტზე, მოდი გადავდოთ მეორე ვარიანტი. მეორეში არ გამოვა კონტაქტზე გოგოებო, სამწუხაროდ. მეორე ვარიანტში არ აპირებს გამოსვლას. მესამე ვარიანტი, ვინც მესამე ჩაიფიქრეთ, გამოვა უახლოესი ერთი თვის განმავლობაში ადამიანი კონტაქტზე. ნახოთ. აქაც არა. გოგონებო, მოკლედ მხოლოდ ერთ ვარიანტში აღმოჩნდა, რომ უახლოესი ერთი თვის განმავლობაში გამოვა თუ არა ადამიანი კონტაქტზე, თუ რეზონირდება, დამიკომენტარეთ, დამილაიქეთ და გამოიწერეთ არხი. აბა დროებით.